საქართველოს მხარდამჭერი განცხადებები და კრემლის პოლიტიკის ღია კრიტიკა გაეროში უშიშროების საბჭოს ბოლოს ხდომაზე რუსეთი ოკუპირებულ აფხაზეთთან ხელმოწერილი ეგრეთ წოდებული შეთანხმების გამო მწვავედ გააკრიტიკეს. საქართველოს ანექსიისკენ გადადგმული ქმედება ასე შეფასდა ერთობლივი სამხედრო დაჯგუფების ფორმირების შესახებ ეგრეთ წოდებული დოკუმენტი უკრაინის წარმომადგენლის მხრიდან, რომლის ინიციატივით ხდომაზე ჩვენი ქვეყნის ოკუპირებული რეგიონების საკითხი განეხილეს. როგორც მოსალოდნელი იყო, რუსეთმა ვეტოს უფლება გამოიყენა და უკრაინული მხარის მიერ საქართველოს ოკუპაციის წინააღმდეგ მომზადებული განცხადება ჩააგდო. გაეროში გამართულ ხდომას ოფიციალური თბილისი ქართული დიპლომატიის აქტიურობას უკავშირებს, თუმცა ოპოზიციას საგარეო უწყების მიმართ მაინც პრეტენზიები აქვს. საქართველოს ოკუპაციის თემის განხილვის ინიციატივით გაეროს უშიშროების საბჭოზე უკრაინის დელეგაცია გამოვიდა. ეს ინფორმაცია უკრაინული მედია საშუალებებით გავრცელდა. სტატიებში წერია, რომ ინიციატივა რუსეთის გადაწყვეტილებას უკავშირდება, რომელიც აპირებს ოკუპირებულ აფხაზეთთან გაერთიანებული სამხედრო დაჯგუფების შექმნას. უკრაინამ ეს უკანონობად და საერთაშორისო ვალდებულებების, მათ შორის 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების დარღვევად შეაფასა. ქვეყანა, რომელიც თავად არის რუსული ოკუპაციის მსხვერპლი, გაეროს მხრიდან განცხადების მიღებასაც ითხოვდა. უშიშროების საბჭომ განიხილა დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხი. სიტუაცია საქართველოში. საბჭოს წევრებმა კიდევ ერთხელ გამოხატეს მხარდაჭერა საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ მის საერთაშორისოდ აღიარებულ საზღვრებში. ეს განცხადება უკრაინული მხარისვე ინფორმაციით რუსეთის დელეგაციამ დაბლოკა. საქართველოს მხარდამჭერი განცხადებები გააკეთეს სხვა სახელმწიფოებმა და მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ არც ერთი სახელმწიფო არ ყოფილა, უცხადია რუსეთის გარდა, რომელსაც საქართველოს წინააღმდეგ გაეკეთებინოს რაიმე განცხადება ამ ხდომაზე. გაეროში მიმდინარე მოვლენებს ბრიუსელიდან საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი გამოეხმაურა. მანამდე საგარეო უწყებამ უკრაინულ მხარეს მხარდაჭერისთვის მადლობა ტვიტერის ოფიციალურ გვერდზე გამოუცხადა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო გუშინ უშიშროების საბჭოს დახურულ ხდომაზე საქართველოს საკითხის დაყენება და ის მხარდამჭერი პოზიციები, რომელიც გამოიხატა უშიშროების საბჭოს წევრი ქვეყნების მხრიდან. ჩვენი ტერიტორიების ოკუპაციის თემა, რუსეთის ვალდებულებები 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების შესაბამისად დღეს საერთაშორისო საზოგადოების დღის წესრიგში. საქართველოს მთავრობისგან განმარტებებს ითხოვს ნაციონალური მოძრაობა. უცნაურობა არის ის, რომ ჩვენ ეს გავიგეთ უკრაინული მედია საშუალებებით, ველოდები განმარტებას ქართული მხარის მხრიდან რამდენად იყვნენ ჩართულები ამ პროცესში, მაგრამ ზოგადად რომ თქვათ, ეს ანექსიის თემა, რომელიც ერთ-ერთი ეპიზოდი არის, ძალიან მძიმე ეპიზოდი ამ შეერარებული ძალების ეგრეთ წოდებული შექმნა, ანექსიის პროცესი მიდის ისე, რომ საერთაშორისო თანამეგობრობაში ეს არ არის მწვავედ დაყენებული თემა. ოპონენტებს პარლამენტიდან საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის ახალმა თავმჯდომარემ უპასუხა. ეს პროცესი დაიწყო საქართველოს მხართ. და ეს არა მხოლოდ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს არ არის ეს პირველი შემთხვევა, ხომ? რეგულარულად საგარეო საქმეთა სამინისტრო ხაზზე არის და კონტაქტზე არის საერთაშორისო მეგობრებთან და პარტნიორებთან და დიპლომატიური კორპუსით, რომლებიც მაქსიმალურად აკეთებენ ყველაფერს, რომ ის შედეგი მივიღოთ, რა შედეგიც მივიღეთ ჩვენ გუშინ. ქართულ დიპლომატიას უბრალოდ ძინავს. მთავრობას აკრიტიკებს ახალი საქართველოს ლიდერი გიორგი ვაშაძეც. მან დღეს ქვეყნის ხელისუფლებას მოუწოდა დეოკუპაციის საკითხზე უკრაინასთან თანამშრომლობისკენ. დაუყოვნებლივ შესაქმნელია ერთობლივი სამუშაო ჯგუფი უკრაინასთან, რომ შემუშავდეს დეოკუპაციის ერთობლივი სტრატეგია. იმიტომ რომ პრობლემა, რომელიც დღეს აქვს უკრაინას, ასევე გვაწუხებს ჩვენ. უკრაინა გაეროს უშიშროების საბჭოს 10 არამუდმივ წევრთა შორის არის. ეს ქვეყანა საბჭოს თავმჯდომარეობას 2017 წლის თებერვალში ჩაიბარებს.